სულ ახლახანს ქალთულ ბაზარზე ახალი წიგნი გამოვიდა, აი ასეთი. Microsoft Excel-ის 100 ამოცანა დამწყებთათვის, რომელიც პროგრამის შესწავლის მსურველთათვის არის. წიგნზე მუშაობდნენ პროფესორი გიორგი დათუკიშვილი და კავკასიის ეკონომიკის სკოლის სტუდენტი თორნიკე კვინიკაძე. რატომ არის საინტერესო, რამდენად არის დაინტერესება წიგნის მიმართ, მარიამ ადამიანი და მისი სტუმარი გაგვარკვევა დეტალებში, რომელიც შემოგვიერთდა უკვე სტუდიაში. აი, ნამდვილად სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს, ორი სიტყვით მეც ვიტყვი, რომ წიგნში თავმოყრილია 100 ამოცანა, მისი შესაბამისი ვიდეო გაკვეთილები და ვიდეო ამოხსნა, თუმცა საინტერესოა ის ფაქტი, რომ წიგნი არ გაიყიდება და ის გავრცელდება ინტერნეტის საშუალებით სრულიად უფასოდ ელექტრონული ფორმით და საკმაოდ დიდი გამოხმაურებას მოჰყვა მას. რატომ უნდა წავიკითხოთ და იყო თუ არა საჭირო ბაზარზე მსგავსი ტიპის სახელმძღვანელოს შექმნა გიორგი დათუკიშვილი უშუალოდ ავტორი და პროფესორი გვეტყვიან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილომშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. გიორგი, კონტენტით დავიწყოთ, რას ეხება და რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დამწყებმა, ვისაც აინტერესებს Microsoft Excel-ი რომ წაიკითხოს ის? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. აღნიშნავ იმას, რომ წიგნს წინ, ასე ვთქვათ, ერთოდა ის პროცესი, როდესაც დავიწყეთ YouTube-ზე ვიდეო გაკვეთილების დადება, რომელიც ხელს უწყობს იმას, რომ ისწავლო Excel. ვიდეო გაკვეთილების პარალელურად, რომელსაც თავისი სავარჯიშოები მოყვება, გაჩნდა სურვილი მომხმარებლის მხრიდან, კომენტარების სახით, ან Facebook-ზე მოწერილი მესიჯების სახით, რომ შეგვექმნა სავარჯიშოები, რითიც ისინი ივარჯიშებდნენ და თავიანთ ცოდნას შეამოწმებდნენ და გაიღრმავებდნენ. სწორედ ამან ასე ვთქვათ, მოგვცა ის ბიძგი, რომ გამოგვეშვა წიგნი, შეგვექმნა, გაგვეკეთებია 100 ამოცანა დამწყებთათვის, რომელშიც მოცემულია 12 თემატიკა და მათ შორის ფორმულები და ის სხვადასხვა ფუნქციონალი, რაც Excel-ს გააჩნია. და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენივე თავად გადაამოწმოთ. ანუ წიგნში, როგორც ხედავთ, არის თვითონ მოცემული ამოცანა და ასევე ეკრანის ფოტო, რომელშიც ხედავთ უშუალოდ როგორია თვითონ ამოცანის ამოსახსნელი სივრცე და თითოეული ამოცანის ბოლოში გვაქვს ორი QR კოდი, რომლის გასკანერების ან ელექტრონული შემთხვევაში და კლიკების შემთხვევაში გაიხსნება ერთი ვიდეო ამოხსნა, რომელიც გაჩვენებთ, რამდენად სწორად ამოხსენით ის ვერსია, რომელიც თქვენ გადაწყვიტეთ, ან მეორე ვარიანტის იმ ფორმულის სრული მონაცემი, ანუ როგორ უნდა გამოიყენოთ სრულად ეს ფორმულა, გაძლევთ შესაძლებლობას ასევე ვიდეო გაკვეთილის სახით. წიგნი ხელმისაწვდომია უფასოდ, ეს არის მხოლოდ ტექნიკურადაც რომ აგვიხსნათ, როგორ უნდა გადმოწეროთ ადამიანებმა, ვისაც უნდა რომ ონლაინ სივრცეში გაეცნოს და უნდა შევიდეს საიტზე e-academy.g, რომელიც არის ჩვენი წიგნის ვებგვერდი, შიგნით არის ჩანართი წიგნი და უკვე ამ ჩანართზე ვნახულობს ბმულ საიდანაც დააწובה და გაიხსნება ორი ფაილი. ერთი ეს არის წიგნი თვითონ უშუალოდ და მეორე გახლავთ ის სავარჯიშო ფაილები, რომლებიც უნდა ჩამოტვირთოს. არის ამოხსნილი ფაილებიც, იმისთვის რომ გადაამოწმოს, პლუს ვიდეო გაკვეთილები. რა დონეზე შეიძლება Excel-ის ცოდნა ჰქონდეს ადამიანს, რომ ამ ამოცანები დაიწყოს უკვე პრაქტიკულად? გვაქვს, რომ 0-დან უნდა შეძლოს ამ ამოცანების ამოხსნა. ანუ საუბარია, რომ ეს არ არის წიგნი, რომელიც გასწავლის. ეს არის წიგნი, რომელიც გამოწმებს ცოდნაში. ჩვენ ყველას გვიწერია სივრში, რომ ვიცით Excel-ი, ხო? ასე ვთქვათ, არა, მაგრამ არის სხვადასხვა დონე, ხო? შესაბამისად, თუ გვაქვს იმის სურვილი, რომ შევამოწმოთ ჩვენი თავი, შეგვიძლია მივყვეთ და საინტერესო ის არის, რომ შემოწმების პარალელურად ცოდნას გავიღრმავებთ. ანუ თუ აღმოვაჩენთ, რომ რომელიმე ამოცანას ვერ ვხსნით, შეგვიძლია ვნახოთ, როგორ უნდა გაგვეკეთებია და თუ ეს ფორმულა მოგვეწონა ან ფუნქცია, უკვე ღრმად შევისწავლით ამ ფუნქციას, უკვე ისევ ვიდეო გაკვეთილებით, რომელიც ასევე უფასოდ დევს. გიორგი, პრეზენტაციის შემდეგ, ანუ 23 დეკემბრის შემდეგ თუ ადევნებთ თვალყურს და გაქვთ სტატისტიკა, რამდენად არის დაინტერესება ბაზარზე და ძირითადად რა სეგმენტი არის, ვინც გადმოწერა უკვე ეს და გაეცნო? ნუ ერთი მხრივ უნდა აღინიშნოს, რომ წინა სახელმწიფო პერიოდი იყო და დიდად არავის არაფრისთვის არ ეცალა. საცივს Excel-ი არ ხდებოდა. კი ბატონო, არ ხდებოდა ცალსახად, მაგრამ მეორე მხრივ არის ის, რომ ზოგადად ჩვენ ქონდა მოლოდინი, იმიტომ რომ ეს წიგნი არ იყო ჩვენი ინიციირებით, მხოლოდ რა მართლაც ეს იყო ბაზრის მოთხოვნა და არ ვქვია მას ბაზარი პრინციპში, ესენი არიან ჩვენი გულშემატკივრები ან მიმდევრები, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ მათ მომხმარებლებს ვერ დავარქმევთ, გამომდინარე იქიდან, რომ ესენი არ არიან ჩვენი კლიენტები, ასე ვთქვათ, ეს არიან ადამიანები, რომლებსაც ჩვენ
უსასყიდლოდ ვეხმარებით, თავიანთ კითხვებს პასუხობთ. ჩვენი გვერდი Facebook-ზე ელექტრონული აკადემიის არის გაშვებული და ყოველდღიურად რაღაც პოსტი იდება, რომელიც Excel-ში და Microsoft Office-ის პროდუქტებში ცოდნას მატებს. მათ აქვთ პრობლემები. ისინი არიან როგორც სხვადასხვა კომპანიებში მომუშავე ადამიანები, ასევე ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ ჯერ სამუშაო გამოცდილება, უნდათ რომ გაიღრმავონ Excel-ის ცოდნა, რომ ამითი დაიწყონ უკვე თავიანთი სამუშაო კარიერა. წიგნი არის მხოლოდ ქართულ ენაზე. აპირებთ თუ არა ინგლისურ ენაზეც თარგმნას იმისათვის, რომ არა მარტო ქართულ მომხმარებელს ქონდეს ხელმისაწვდომობა, რომ წაიკითხოს და ისწავლოს, არამედ საერთაშორისო დონეზეც გავიდეს. გულწრფელად რო გითხრათ, არ გვინდა ჩვენი მომხმარებელს ავურიოთ მიჩვეულია, რომ ქართულ ენაზე ვუდებთ ვიდეო გაკვეთილებს. თუმცა წიგნი ცალსახად შესაძლებელია, რომ გაკეთდეს ინგლისურადაც. ეს არ არის პირიქით გადმოთარგმნილი, ეს არის სრულიად ჩემი და თორნიკეს მიერ მოგონებული ამოცანები, ასე ვთქვათ, რომლებშიც ბოლო 10 ამოცანა არის კომბინირებული ცოტა რთული და დანარჩენი არის თითოეული ფუნქციისთვის თითო ამოცანა. სრულიად შესაძლებელია, რომ ითარგმნოს ნებისმიერ ენაზე და გავიდეს, თუმცა კვლავ იგივე კონცეფციით. ალბათ ეს წიგნი იქაც უნდა იყოს უფასო და უნდა გავრცელდეს ხელმა ასე ვთქვათ მარტივად. შენ აღნიშნე გიორგი, რომ CV-ში Excel-ის ცოდნის მითითება ძალიან მიღებული პრაქტიკაა, როცა იმის უკან მე მოკითხვაც იშვიათია ხოლმე პრინციპში და რაღაცა გამყარება იმის, რომ რაღაც ცოდნა აქვთ, ნაკლებად ხდება, მაგრამ იმ პრინციპში კომუნიკაციამ, რაც თქვენს მიმდევრებთან YouTube არხზე იქნება თუ სოციალურ სხვა ქსელებში, რა აჩვენა, რამდენად არის Excel-ის გამოყენების თქვათ დღეს ქართულ რეალობაში ისეთი თქვათ პლუსები დანახული, რომელთაც შეგვიძლია რომ ამ პროგრამით რეალურად გავიმარტივოთ ძალიან ბევრი საკითხი. ეს პროგრამა ძალიან ბევრი შესაძლებლობებით იწყებს. კი, ani ცალსახად გეტყვით, რომ ეს არის დაუსრულებელი შესაძლებლობების პროგრამა და დღეს თუ კომპანია არის წარმატებული და მას აქვს ამბიცია, რომ არის თამაშე არეალზე ერთ-ერთი პირველი, ან გინდაც მესამე, თუნდაც შეუძლებელია, რომ Excel-ის ინსტრუმენტების გარეშე ის ოპერირებდეს, გამორიცხულია. შესაბამისად, ბაზარზე ძალიან მოთხოვნადი პროგრამაა და ამის ცოდნა კარგად ფაქტობრივად სავიზიტო ბარათივით არის, როდესაც შენ კარგად იცი Excel-ი, ყველა კარები შენთვის ღიაა, დაახლოებით ასეა. მართლაც ესეა. კი არის რაღაც პატარ-პატარა ინდუსტრიები და მიმართულებები, ხე ჟურნალისტმა ნამდვილად არ უნდა იცოდეს მაღალ დონეზე Excel-ი, თუმცა რაღაცა ელემენტარული ბიუჯეტის გაკეთება, დიაგრამის აგება თუნდაც, რომ სწორად აჩვენოს და თქვას თავის სათქმელი, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ჩვენი ტრენინგები, რომელსაც ჩვენი კომპანია ატარებს, კერძო სექტორში იქნება ეს თუ საცალო გაყიდვებით, აი პირველივე დღეს ადამიანი, რომელიც მოდის და შეიძლება 5 წელია მუშაობს Excel-ში და აკეთებს თავის საქმეს, რასაკვირველია, აბა უშედეგოდ კი არ მუშაობს. პირველივე დღეს ნახავს, რომ არის რაღაცა ისეთი ნიუანსები, რომლებიც მას დაუზოგავს დროს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო? და რა თქმა უნდა, თვითნასწავლია უმრავლეს შემთხვევაში ადამიანები კომპიუტერულ მეცნიერებებში და მათ შორის პროგრამებშიც. შესაბამისად, სტრუქტურიზებულად დალაგებული თანმიმდევრობა თუ რის მერე რა ვასწავლოთ და როგორ დავანახოთ ამის საჭიროება თავის საქმეში, რომელიც გაუმარტივებს მუშა პროცესს, პირველივე დღეს იკვეთება. და რასაკვირველია, კმაყოფილება ძალიან მაღალია. აი სწორედ ამ ხალხის მოთხოვნა იყო ის, რომ მე გუშინ რაღაცა Microsoft-ის მოთხოვნებიდან გამომდინარე წერდი რაღაცა პატარა ესეს ჩემთან დაკავშირებით და 8000-ზე მეტი ადამიანი მყავს დატრენინგებული და მისწავლებია და საკმაოდ მაღალი რიცხვია, ექსკლუზიურად მე. შემდეგი ნაბიჯი რა არის, აპირებთ თუ არა კიდევ სხვა თემატიკაზე წიგნის დაწერას? ჩვენ ვფიქრობთ შემდეგ ნაბიჯზე ესეთი ვარიანტი, რომ ან გავზარდოთ ამოცანების რაოდენობა და გავიდეთ შეიძლება 200-ზე, ან შევცვალოთ მიმართულება და უკვე არა დამწყებთათვის, არამედ შედარებით ზედა დონე. იმიტომ რომ იცით რა არის, ზოგადად Excel-ის შემოქმედებითი კუთხით თუ არ მიუდექი Excel-ს, მას ვერ ისწავლე. ეს არ არის საკითხი, რომელიც შეიძლება დაიზეპირო.
თუ შენ Excel-ში შენ თვითონ ამოცანებს არ იგონებ, ესე იგი არ გესმის ის. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ მსმენელებს მივცეთ შესაძლებლობა, რომ თვითონ მოიგონონ ამოცანები. და ეხლა მომდევნო წიგნზე უკვე ვიწყებთ ჩემ სტუდენტებთან ერთად მუშაობას, თუმცა არა ერთთან, არამედ უკვე ბევრთან, ვისაც აქვს სურვილი, ყველამ მოიგონოს უნდა ამოცანა და მათი სახელობის ამოცანა შევა ახალ წიგნში. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი დათუკიშვილი, კავკასიის უნივერსიტეტის პროფესორი და წიგნის ავტორი გსტუმრობდა გადაცემაში და ვსაუბრობდით წიგნზე, რომელიც ახლახანს ჩაეშვა ბაზარზე და არის დამწყებთათვის საინტერესოს Microsoft Excel და მისი ამოცანები. ხო, მის ყიდვას ვერ შეძლებთ, თუმცა ონლაინ შეგიძლიათ რომ ყველა ამ ამოცანას გაეცნოთ და რაც თავარია მოისმინეთ ის ლექციები, რომელიც იმ ყველა თულების ქართულად როგორ არის ინსტრუმენტების გამოყენების შეძლებას მოგცემთ და მართლა ბევრი მიმართულებით დაგიზოგავთ დროს და ენერგიას მუშაობის პროცესში. მადლობა გიორგი.